მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე გიორგი ვარ და დღეს მე ვაგრძელებ ისევ სერიალის გადაღებას. მოკლედ ძალიან ბევრი ხანია სერიალი არ დამიდია. უფრო სხვა რაღაცეებით ვიყავი დაკავებული. მოკლედ სერიალი ვინც არ იცით სახელია დროში, ოღონდ უნდა უყუროთ ჯერ პირველი, მეორე და მერე გადმოხვიდეთ ამაზე. მოკლედ ძალიან ბევრი ცვლილება მოხდა. აქეთ არის მე მგონი დავითი როგორც ვთქვი, დავით რა რა შვები ვაფშე? დავითი! რა შვები ძმა? რა ჰა? რა ხდება მეგობრებო, მე ვარ დავით, ეს არის გიორგი. როგორც გიორგიმ თქვა, იქნება კიდევ ერთი სერია დროში არ იქნება როგორც წეღან, მაგრამ ეხლა სხვანაირი მუღამი ექნება. არ დაგავიწყდეთ, დაალაიქოთ, დასაბსკრაიბოთ და კომენტაროთ რა არის თქვენი საყვარელი მაპი. და მოდი და შეიძლება ჩვენ დავამატოთ ჩვენ მოდების პაკში და ვითამაშოთ. ხო, მოახშენთ. არ დაგავიწყდეთ რომ იყოთ გემრიელი და დასოსისოთ. მართალია და კაროჩე, გადმოვედით ახალ სოფელში მე და დავითი და რა გვაქვს იმედი რომ ვინმეს აქ მაინც ვიპოვებთ რა. და პლუს მაგას ვისაც გინდათ ჩვენთან ერთად თამაში, ამასთანავე გავაკეთებთ Discord ჯგუფს, სადაც იქნებ გაჩუნდი. გავაკეთებთ Discord ჯგუფს და fuck. ეს მაგარი სოფელია, რამხელა სახლი ვიყიდეთ? რა პატარა ფასადი. აი, ეგ არის. კაროჩე, დავით, წამო აბა ეხა ერთი გავიაროთ რაღაცა ხმები და რაღაცეები გვაქვს და მოვძებნოთ. აქ კაროჩე ისინი გვაქვს რაღაცა gold coin-ები, აქ მე მგონი berries coin-ები კიდევ, არა, აქ coin-ები. მოდი ცოტა. დაწყნარდი, მაგ რა გინდა ეხლა ავდექი. კარგშია? რავი, მაქვს საჭმელი რაღაც ვაშლები მაქვს ყვითელი. ვაშლი არაფერს გაგაწყობს. გაიხსენი შენი. იო, მგონი გაგვიფუჭდა. კაი, წამო დაიქცე რა. უნდა დაუძახ მე უნდა ვიყიდო ღორი. მე უნდა ვიყიდო ღორის ხორცი რამოდენიმე. შეგიწვა, იმიტომ ვაშლი ვერ გაგაწყობს გიო. რავი, მოკლედ აქ არის არენა. კაროჩე, გვჭირდება ხალხი, შევკრიბოთ რაღაცა. მოდებს ჩავყრით, მოდებს ჩაგატანით ამასთანავე. და პლუს მაგას გვექნება ძალიან ბევრი მაგარი რაღაც რა, მაგალითად აქ გვაქვს არენა რაღაცეები. აი ეს არის არენა მაგალითად, აქ დევს ოქროს ვაშლები რაღაცები, ოღონდ ამის აღება არ შეიძლება. აქ დევს. ხო და რავი რა, ვინმე დაწერეთ შემოსვლაზე, აი ამ ახლა ვაფშე რა უნდა, არ ვიცი, დაწერეთ შემოსვლაზე რა. ეხლა წამო აბა ერთი გავიაროთ, ვინმე მოვძებნოთ, რავი, ხალხი თუ არის ამ სოფელში, იმიტომ რომ წინაზე ქალაქში სადაც ვიყავით, ხალხი საერთოდ არ იყო, მარტო ჩვენი. ჰა? ჩვენი მაღაზია არ უნდა დავდგათ? მოდი ჯერ აღარ, რა მაღაზია ბიჭო, ხალხი არაა მე მგონი. არიან, ძინავთ, გვიან იღვიცებენ ესენი. უეჭველი? აჰა. წამო აბა ტაძარში ძმა, ეს ეკლესიაა? ტაძარში შანსი არაა ძმა, ტაძარი ეს თან დისციპლინური რაღაც არის, აბა შევიდეთ. არც აქ კი, ხო, ადრე. შიად კი არა, ყოველთვის ადრე. სადაა შესასვლელი? უკნიდან. აა. გიო, აქედან უნდა გადავხდე. აა! აა, გიო. რა? გიო. მიყურე, სად ვარ? უი, სად არის ეხა? გიო, არ ვიცი როგორ ავედი აქ. ოპა, სად არის გაიჩნდა და წყლები რატო? როგორ უნდა ჩამოვიდე ახლა? სად ხარ? უ ო ვა! აა, ფეხი. აქ ნახე ძმა. ო, საწყობ. რამდენი ადამიანია დამახვილე ერთ წამი. დისკო, ნიკოლა, ტეკა. აქ რა ხდება? ბიჭო, აი ის რა სიმონ. ის რა ხელ ჩათხრულია, ანუ ეხლა დაიწყო ვიღაცა. არტურ და თან ეს ძველი მიწა არა, ახალია. ბიჭო, ახალი ამოთხრილი მიწაა ეგ, ანუ ვაფშე რა ქვეყანაში ვართ ხალხო რა, არ ვიცი, რაზე არ ვართ. ვინ არტურ მეშვიდე ძმა, ვინ აი სიკვდილი. გიო. შეკრდილი არის აქ, ხო და ფრთხილად უნდა ვიყოთ აქ. ხო. მოკლედ ამასთანავე მინდა გადამწერო voice chat-ი რა, ანუ ამ იმაზე, თორე ეს Discord-ი ცოტა ბანძობა არის რა. მით უმეტეს გიო. ხო. ბიჭო, ჩვენ ფრთხილად უნდა ვიყოთ ამდენ მულტივერსებში ხომ მულტივერსი იცი როგორ მუშაობს? არა, შენ თუ იცი? მულტივერსი არის ერთი ქვეყნიდან, ერთი უნივერსიდან გადავიდით მეორეში. რა, სეპის ვერ. ბიჭო, არ უნდა მოვიპარო. მაგრამ კი მშია. ბიჭო, რა ვქნა? ერთი მულტივერსიდან გადავიდით მეორეში. ხო. იმ პირველ მულტივერსში არავინ იყო, მაგრამ აქ არიან, აი, ხედა, დაინახე? ახალი ამოთხრილი მიწა იყო. მაგრამ ამ მეორე მულტივერსში რომ გადავედით, სტაბილიზაცია უნდა იყოს. ხო. ხო და ეხლა სტაბილიზაცია არ არის. ხო და მაგ შუა დრო. ანუ მაგის შემდეგ ხალხი იქნება აქ? ვნახოთ. მაგრამ მეორე პირველი უნივერსიდან მეორეში როცა გადავედით, ეგ შუა ნაწილი სადაც გადავდიოდით, სტაბილიზაცია აი გაფუჭდა. ხო და ამიტომ გვაქვს ამდენი უცნაური ხანჯლები და რაღაცეები. არა, ისე ესე ცხოვრება კი კაია რა. რა ოქ ჩვენ სადაც ახლო უნივერსში უნდა ვიყოთ, შორს გადავედით. ანუ ყველაფერი განსხვავებული იქნება აქ. ანუ რისი მაგალითად, უცნაური ხანჯლები და თოფები. მულტივერსში, სადაც ძალიან ბევრი ხალხია და რაღაც ყველგან ხალხია, მანდ გვინდა გადასვლა, ოღონდ რავი, მე მაგალითად ამ რაღაცეებს დავტოვებდი. სწორედ უნდა გადავსვლათ უნივერსებში. აქ რაღაცა სასახლეო ძმა, მაინც აქ როგორ უნდა ავიდეთ, აქედან ვერ ავალთ. ეს კარები ღია რატომაა? აა, დავით, აგე ვიპოვე ძმა, კიბე, რომ ხელა. გიო, ეს კარები შენ გააღე? არაფერი მე არ გამიღია. კაი. მოდი აგე კიბეები არის ამა. მაინც მეძინება. შენ მაინც გეძინება, დაიკიდე, დაიკიდე. სად ხარ? აი, რავი, სასახლე ძმა, აქ იქნებოდა ვინმე იყოს. შეიძლება მეფე იყოს აქ. აი ხედავ, ჩვენ ჩვენი უნივერსებში კი არ გადავხდით, დროშიც გადავხდით. ანუ, და ამიტომ ნახე, ნახე, ამის შემდეგ ერთი წამი ნახე. ჩვენ ვიყავით ქალაქში, არც მეფეები, არც რაღაც, არც სასახლეები, არც სოფლური ცხოვრება, არც არაფერი და რაღაცა დრო რაღაცა ნაწილი დრომ ჩამოგვაჭრა და იო, ადამიანები ვიპოვე. გამარჯობა, თქვენი დახმარება გვჭირდება. დავით! დიახ. კი, ვიცი. კაი, ესენი ნამდვილად? მაშინ რატომ არ ხართ გარეთ? ცარიელია. კაი. გიო! გიო, მოდი აქ! ბიჭო! გაჩერდი. დავით, შენ უკან. აა! ბიჭო, ძალიან მტკივნეული ხანჯალია აქ, ხო იცი? ბიჭო, ხანჯალი არ მქონდა. ბიჭო, ესენი ვიპოვე, ნახე, ადამიანები ესენი ნახე რეებია, ძმა 1 2 3. გვქონდა უკვე ესეთი? არა, ეს სხვანაირი გვაქვს ჩვენ. ვა. სხვანაირია. აბა ჩაიცვი ნახე ძმა. ეს ადამიანის შექმნილია. ზუსტად. ზნაჩიტ ადამიანები არსებობენ და არა მარტო ჩვენ. აი, ვიპოვე ადამიანი, გიო. ეგ თან ორი. სად წავიდა? აუ, ეხა ერთი გამოვიდა. ეხა თუ აუ. სადაა? კიდე რაღაცა ვიპოვე, ჩემი კაი, არ გამოვშტერდე, დავით, იქ გადაირევა ძმა, ეს რა არის? დავით, ამას შეხედე, ბიჭო, ნახე, უფრო ძლიერი ხანჯალი ვიპოვე, გამოიხედე. გამოიხედე, ბიჭო, გამოიხედე. აი! სულ უყურე. რა არის ეგ? არ ვიცი, იქ ზევით ვიპოვე. აა, ძლივს ავიღე, ბიჭო. ო, ეს გიგანტია. ჩქუდი დაიხურე ძმა. არასოდეს უნდა გამოვიყენო, იმიტომ მაგრამ საჭმელი. მგონი აქ ცხოვრობს ორი ვილიჯერები და მეფეები. მეფე და დედოფალი არიან ისინი. საჭმლები ავე. მაგრამ სად წავიდნენ დანარჩენი მსოფლები? ხორცები და რაღაცებია. ოპა, ტოფი! ტორტი, რავი, მოპარვა კი არის, მაგრამ გვჭირდება საჭმელი. რა მოპარვა რაში გვაინტერესებს? გიო, რაღაც უნდა გავაკეთო. მერე რაღაც უნდა გავაკეთო და არ გამიბრაზდე, როცა გავაკეთებ, კაი? რას? არაფერი. როცა გავაკეთებ, მიხვდები. ნუ ეს ახლა რითი? აი გავიდეთ ამ აქედან ძმა, ეს მაგარი ხმალი ვიპოვეთ რაღაც, მგონი ვეღარავინ ვეღარ მოგვერევა. თან წინას ბევრად ჯობდა, როგორც დავინახე. აქ კიდე ფული გვაქვს რაღაც. მე მაგრამ ესეთი ჯერ რაღაცეები შევუძლიოთ გაკეთება, მაშინ წარმოადგინე თავისთვის რას აკეთებენ. პლუს მაგას მეგობრებო, მე და მათთვის რას აკეთებენ, წარმოიდგინე ასეთ ძლიერი რაღაცა გასართობ ბლოგებს არა რა, იმენა ბუნებრივ ბლოგებს შემოგთავაზებთ, ანუ იმას ვიძახი, რომ მაგალითად აი როგორიც არის თევზაობა, ნადირობა, ნუ მე უფრო ძირითადად თევზაობა იქნება, მაგრამ დაიკიდეთ რა, ძალიან მაგარ რა ავიხალისებთ, მეც დავით რაღაცა და კაროჩე, ეგრე რა, ხო ეგრე იქნება ძალიან. დიახ. ხო. და კაი სატონები ვიპოვეთ, ისე გამოსაღეები გავსინჯოთ. ო, კაი თევზია, კაი საჭმელები ვიპოვეთ ტოლ. ნუ აქ ეხა ვიღაცები ვიღაცებს დაუტოვოთ ფული, ვინც ცხოვრობენ აქ. მე მოდი აქ რაღაც უნდა მოქცე. ვახ, ძმა რამხელა სუფრა არის მოკლედ. აქ აუ არა. სად ხარ გია? ვა! ეს ვინაა ძმა? აქ რა ხდება? ეგ არიან დედოფალი და მეფე. არა, არა. დაველაპარაკე ცოტა ხანი და გიო, რა ხდება მან? ხმები მესმის. არ ვიცი ვიღაცეებს ვკლავ. და რაღაცეებს და ძალიან ძლიერი ხმალია ის. კაი, მოდი ამას ფული დაუტოვოთ, აჰა. აა, გამიგია, ეს ამისა გამიგია. თურმე ძალიან ბევრი ძალიან ადრე ძალიან ადრე ადამიანებმა ააშენეს რკინის თითქოს გოლემები, თითქოს ეგეთნაირი, რომ დაიცა, რომ დაცვა უნდოდა. ხო და ეს ძლიერი რკინის რა დავუძახო? რკინის გოლიათი, რავი. აუ რა კაი სუპია დავით. რკინის რკინის გოლიათი დაუძახი. მონუმენტი. ეს მონუმენტია ძმა, მოდი. რკინის გოლიათი ააშენეს რომ დაიცავენ. და გიო არ დაარტყა, იმიტომ სენსორები აქვს, რომ როცა თვალებზე ისეთი კამერები აქვს, რომ თუ დაარტყავ, თურმე ძალიან გიო, ნუ იპარავ. არ ვპარავ. თურმე თურმე ადრე ისეთი როგორ ვთქვა? ომები და რაღაცეები იყო, რომ მაგას იყენებდნენ? გადასული ტექნოლოგიურად გადასული იყვნენ. ეგ რა არის? გადასულები იყვნენ, რომ თითქოს შეეძლოთ შექმნან ნივთები, რომელიც ჩვენც ვერც ჩვენ ვაშენებთ დღეს. ხო და ამიტომ თუ გვინდა რომ ისეთ მულტივერსში წავიდეთ, რომ ცოტა ახლოს მაინცაა ჩვენ სახლთან, მაშინ უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილად და სწორ დროს და სწორი ნივთებით სწორ დროს ჩვენ შეგვიძლია უსაფრთხოდ დავბრუნდეთ ჩვენ ორიგინალ მულტივერსში. ანუ სამყაროში რა. და მგონი ჯობია რომ მგონი ჯობია რომ დღეს დღეისათვის ალბათ ამ მაგარი ნახატი იყო. მოკლედ არ ვიცით რა მეგობრებო რა გიო, მოდი. ხდება, ანუ მართლა გიო, მოდი. რა არის ეს? კვერცხის ბრძოლა. ოიმე, ქათამი გაჩნდა. ხო, დაიკიდე. აი, ჩვენი სახლიდან ძლიერი ხანჯალია. კაი, მოვედით. გიო, ჩვენი სახლი სადაა? აი ეს დღე იყო. მოკლედ არ ვიცით რა მეგობრებო რა ვქნათ რა, აი მართლა ჩვენ ჩვენსას ვაკეთებთ რა. პროსტა მინუსში გავდივართ იმ შემთხვევაში, რომ არც ნახვები, არც ლაიქები, არც არანაირი მოტივაცია რა, მაგიტო ვქრები ყოველ წამს YouTube-ზე. არც ხალხი, არც არაფერი. მე და დავითი ორივე ვწვალობთ ძალიან, აი ძალიან ვწვალობთ უბრალოდ თქვენ მაგდენს ვერ ხვდებით და ანუ არაფერი არ იქნება, ერთი ლაიქი მაინც რო დააჭიროთ ან რაღაც რა, პროსტა თქვენ ეგ გენანებათ, იმიტომ რომ ითხოვთ, მაგრამ გენანებათ რა. თქვენ ანუ არ გენანებათ, ზოგი კეთილია და ალაიქებენ. ბიჭო, ზოგი რა, ანუ რასაც ჩემ არხზე უყურებ, არავინ არაფერს არ ალაიქებს. ეხლა რო ვიდეო გავთიშო, დადება არც კი იქნება, იმიტომ რომ ისეთი სისვრელე იქნება და ანუ რა გია. ეგრე ყველა ჩენელი დაიწყო, მაგრამ აი შეხედე მარკეტპლაიერს, შეხედე ნიკა თიამჯი, შეხედე დაჩი პლეისი. მილიონობით ლაიქებს და და რაღაცებს იღებენ და დაიწყეს მარტო ერთი საბსკრაიბერით. ნუ მე ხა 11 მყავს. აა, ულამაზესი. და ნელ-ნელა გაიზრდება ეგ ნომერი. მაგრამ ეს არის უკვე 30 ვიდეო მე მგონი რა. გიო, ნახატი მოვიპარე, მაგრამ კაროჩე, მოდი დავიძინოთ. ძალიან ლამაზი იყო, უნდა ისეთი სულეს იყოს დავიძინოთ და რა ნახატი მოვიბარე. გიო, ეგ არმორები მოიცალე მძიმე არაა? აუ ხო, ისე მართალი ხარ. უფ, კაია. ცოტა გრილა. მოკლედ მეგობრებო, დღეს კაი, გიო, ხა მშვიდობი. ვიდეო დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, ვიცი არ მოგეწონათ, მაგრამ მაინც დაალაიქეთ, ოდნავ სტიმული მაინც რომ მოგვცეთ, იმიტომ რომ საერთოდ ანუ არანაირი აქტივი არ არის რა და შეიძლება წავიდე YouTube-დან რა, მე არ ვიცი. მაგრამ და პლუს ვინმემ დამიწერეთ, რომ მონაწილეობა მიიღოთ რა ამ სერიალში, იმიტომ რომ ორი ადამიანი ძალიან რთულია. და ეს სადიდო. სუპერ. დავიძინოთ რა და ნახვამდის.